ოდენობის რუსული ფული, რუსული მეთოდებით, რუსული კომპრომატების ომით შემოსულია საქართველოს და აწარმოებს კლასიკურ რუსულ კამპანიას იმისაც, რომ საქართველო დაბრუნონ წარსულში და საქართველო დაბრუნონ რუსეთის იმპერიულ სივრცეში. ძალიან კარგად ვიცი, რა წყდება საქართველოსთვის. იმპირობენ, რომ შემოსულია რუსული ფული, რუსული კომპრომატების ომი, რუსული მეთოდები და რუსეთის არმია არის ჩვენ საზღვრებთან უარ აურაცხებელი რაოდენობით და ატარებს ძალიან საშიშ მანევრებს. იმპირობებში, როცა დაფიცებული აქვს ჩვენ ტერიტორიის ოკუპანტს, რომ 2008 წელს ვერ დამთავრებული საქმე მიიყვანოს უახლოეს კვირებში და თვეებში ბოლომდე და ამისთვის უნდა არჩევნების გამოყენება. რუსული ბინძური მეთოდებით, მოდით გახსნათ ვილაპარაკოთ, რუსული ბინძური მეთოდებით ამას უკან ვერავინ ვერ დააბრუნებს. ისუკილაძე არ გამორიცხავს, რომ კბილაშვილს ბედუკაძისთვის ბრალის მოხსნა მოსკოვიდან მოთხოვეს. ყოფილ მთავარ პროკურორს ბიზნესი აქვს მოსკოვში, მას აქვს საკუთარი საცხოვრებელი სახლი და კომერციული ფართი არბაძე. ლადო ბედუკაძის აი ამ ბრალის მოხსნის საკითხი შესაძლებელია და არ გამოვრიცხავ, რომ სწორედ რაღაც რუსეთის გარკვეული წრეების თხოვნას უკავშირდება. მის წინ მოსკოვში სიმამაცისთვის და მიხეილ სააკაშვილის რეჟიმის დასრულებაში შეტანილი წვლილისთვის დააჯილდოვეს, გუშინ კიდევ ერთხელ მოიქცა საზოგადოებრივი ყურადღების ცენტრში. მიზეზი რუსთავი ორის ეთერში გასული ფარული ჩანაწერებია. პოსკრიპტუმში გასულმა საუბრებმა პასუხი გასცა კითხვას, თუ როგორ მოიპოვა ადამიანების მწამებელმა ბედუკაძემ ხელშეუხებლობა. ბედუკაძის ხელშეუხებლობა რუსული სპეცსამსახურების წარმომადგენლებმა უზრუნველყვეს. ჩვენებშორის კავშირი პირველად გუშინ არ დაგეს არ დაწყებულა და უბრალოდ მისი ჩაყვანა კრემლში დაჯილდოებას იგელით ფულად ჯილდოთით კომპიუტერული ტექნიკით მედიაში შეტანილი გარღვევისათვის ატომღაც ესეთი ფორმულირებით დააჯილდოვეს იყო მხოლოდ ამ თანამშრომლობის ერთი ნაწილი.